სახელმწიფო აუდიტის სამსახურის დასკვნას მიუბრუნდები მეთქი გადაცემის დასაწყისში ვთქვი და ამ დასკვნის მიხედვით კანონპროექტი ნაწილობრივ ითვალისწინებს აუდიტის სამსახურის მიერ პირველი წარდგენის ბიუჯეტზე გაცემულ რეკომენდაციებს, რომლებიც ფისკალური რისკების ანალიზის დოკუმენტის გაუმჯობესებას ეხება, თუმცა პროგრამული ბიუჯეტის მიმართულებით მნიშვნელოვანი გამოწვევები ისევ რჩება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურს მიაჩნია, რომ პროგრამულ ბიუჯეტში ნათლად უნდა იყოს განმარტებული თუ რატომ ახორციელებს სახელმწიფო კონკრეტულ პროგრამას, რომელი უწყება ან უწყებები არიან მის განხორციელებაზე პასუხისმგებელი და ასევე რა შედეგების მიღწევა მოსალოდნელი. ამასთან თუ კი კონკრეტული პროგრამა ქვეპროგრამებისგან შედგება, ბიუჯეტში შესაბამისი ინფორმაციაც უნდა იყოს მოცემული. ამავე დასკვნაში აღნიშნულია, რომ საშუალო ვადიან პერიოდში ნომინალურ მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით ნაერთი ბიუჯეტის მიმდინარე ხარჯების ზრდადი, კაპიტალური ხარჯები კი კლებადი ტენდენციით ხასიათდება. ქვეყანაში ოპტიმალური ფისკალური სივრცის არსებობის პირობებში მნიშვნელოვანია კაპიტალური დანახარჯების სტაბილური დონის განსაზღვრა და შენარჩუნება, რასაც არსებითი გავლენა აქვს ქვეყნის ეკონომიკურ პოტენციალზე, მიაჩნია აუდიტის სამსახურს. ფისკალური რისკების ნაწილში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მთავარი შენიშვნაა, რომ გასათვალისწინებელია სახელმწიფო საწარმოებიდან, კვაზიფისკალური აქტივობებიდან, ელექტროენერგიის შესყიდვასთან დაკავშირებული კონტრაქტებიდან და პპპ პროექტებიდან მომდინარე ფისკალური რისკები. ასევე სახელმწიფო მართველობის სექტორად დაკლასიფიცირებული საწარმოები და სახელმწიფო კორპორაციები განსხვავებული ფორმით წარმოქმნიან ფისკალურ რისკებს და აქედან გამომდინარე მიზანშეწონილია ფისკალური რისკების ანალიზის დოკუმენტში ერთმანეთისგან გამიჯნულად გაანალიზდეს საწარმოთა ამ ორი ჯგუფის ფინანსური მაჩვენებლები. სახელმწიფო აუდიტის სამსახური ასევე აღნიშნავს იმ ფაქტს, რომ სახელმწიფო საწარმოთა აქტივების მნიშვნელოვანი ნაწილის დაფინანსების წყარო ვალდებულებებია, რაც სახელმწიფოს წინაშე არსებული ფისკალური რისკების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყაროა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ასევე მიაჩნია, რომ მთავრობის ვალის მომსახურების ხარჯების ზრდადი ტენდენციის გათვალისწინებით მნიშვნელოვანია მთავრობის ვალის მართვის განახლებულ სტრატეგიაში აისახოს ვალის მომსახურების ხარჯების შეფასების ინდიკატორები და სტრატეგიით განსაზღვრული მიზნობრივი მაჩვენებლების პოტენციური გავლენის შეფასება ამ ინდიკატორებზე. სახელმწიფო ბიუჯეტს აქვს, როგორც აუდიტის სამსახურის, ისე საქართველოს ეროვნული ბანკის დადებითი დასკვნა. არასამთავრობო სექტორიდან სახელმწიფო ბიუჯეტს დეტალურად სწავლობს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო. ბესონ ამჩავაძესთან ერთად შევაჯამებთ გადაცემას. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რა შენიშვნები აქვს 2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტთან, ზოგადად როგორ აფასებთ ამ დოკუმენტს? ხო, ჩვენ შევისწავლეთ ეს ბიუჯეტის პროექტი და პირველი ვარიანტი შევისწავლეთ, მერე კიდე შეიცვალა რაღაცები. კი, და რეკომენდაციების ქონდათ იმ ნაწილში ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ ამ თემაზე. ერთი რეკომენდაცია პირველ თავარი არის მაკროეკონომიკური სტაბილურობა და მიუხედავად იმისა, რომ მიმდინარე წელთა შედარებით ბიუჯეტის დეფიციტი ფლეშ და პროდუქტის მიმართ მცირდება. ჩვენ ვთვლით, რომ კი მეტად იყო პოტენციალი, რომ შეგვეცირებინა ბიუჯეტის დეფიციტი. ეს კიდევ უფრო გამოჩნდა ბიუჯეტის გადამუშავებულ ვარიანტში, როდესაც თვითონ მთავრობა თქვა, რომ დამატებით 700 მილიონი ლარი შემოსავალი გაუჩნდათ, ვიდრე ჰქონდათ. ეს იყო ბანკების და სათამაშო ბიზნესის დაბეგვრიდან, მაგრამ ეს გაუშვეს სრულად ხარჯებში და თქვა, არ იფიქრეს, რომ დეფიციტი ხარ შეგვეცირებინა. გარდა ამისა, ვფიქრობთ, რომ 5.2% ზრდაც შეიძლება საკმაოდ ოპტიმისტურად ჩანდეს ეხლა და იგივე ზოგ საერთაშორისო ორგანიზაციას 5.4% აქვს იგივე საქართველოსზე. და რატო ფიქრობთ ესე, რომ ჩვენ დავინახეთ უკვე ბოლო თვეებში, რომ ეკონომიკური ზრდის ტემპი საქართველოს შენელდა, თუ იყო 10%-ზე მაღალი, მე 8-7 უკვე ჩამოვიდა მამის 5-ამდე და ეს ყოველ თვე რაღაც ესე თქვა კლებადი არის. და რადგან გაურკვევლობა დიდია, იგივე რა იქნება რეგიონში ომებთან დაკავშირებით, რუსული ფულის შემოდინება, რომელიც უკვე კლება დაიწყო, ხوار გააგრძელებს კლების ტენდენციას, აქედან გამომდინარე ფიქრობთ, რომ შეიძლება უფრო დაბალ ნიშნულზე ჯობდეს ბიუჯეტის დაგეგმა ეკონომიკური ზრდის მიმართულებით, ხო? ეგ იყო მნიშვნელოვანი. ასევე სახელმწიფო ვალის ნაწილში გასაგებია, რომ აქაც ფლეშ და პროდუქტის მიმართ ცირდება, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ლარი დღეს მაინც გამყარებულია წინასწრებთან შედარებით და ჩვენი ვალი 75% არის უცხოურ ვალუტაში. თუ წავიდა ლარის კურსი ზემოთ, პირდაპირ იზრდება ეს ვალის GDP-სთან ფარდობის მაჩვენებელი და უცებ ავაზე აფად ზემოთ, როგორც ეს ვთქვათ, მოხდა, როცა ლარის კურსი მაღალი იყო. ხო, ამიტომ თუ ნაკლები ბიუჯეტის დეფიციტი გაქვს და ასე შემდეგ, ეს გეხმარება, რომ ნაკლები ვალი იყო და ესე იგი. ანუ ეს თავი
Este tău recomandăție cu macroeconomicul în martorul obiect. Meorei cu principiul și ucoeșeile ba răsăcite actualuri candidatul statusul capșir de vota. Este tigzaro ce nu mi-a gătă metipuli da sau leti dan aris eurocapșir candidatul statusul smigeba. Ce nu colegi gâmul cu nebșeam de gătă snobiliro. Nu trudă tramete procente mi-a gătă candidatul statusul. Acolo este arșașro automaturat să cartolul metipul smigeb se eurocapșir. Ei, îmi dau datcme bia, dar îmi datcme bia undașe. Chiar ziri tădim recomandăție. Da, ați tramete, este tipul tehnic, ori hasit recomandăție. Tu ți-au făcut patru mame, zic ideu pro, am tipis, sunt hardat, ce răsta, dacă mă nevesc, ideu pro, didi, ulili, apuses, toate, tundați, mi domnul, am vali, i se dați zvirde, da, am dat ca să bolim, am dat ca să bolim, grant scoți, le-am să-mi provoa și eurocau și raz biuget, și emu sau le-am și ședis, da, și în agar, ci câteva mere pulise, i se dați gal cu prometi, puli, da, să mă gherot, nu-i hedeb tavale, bevrie, potențial. Gai, snaz aliandi, dino, ce nu taurma, șezlos, am o igos, mama va slăbi și promete pule, Eurocap și Rizgan, tu ești la goat, slăbi asormos, da, ti dan uras milion la ram de grant, am saciu ca să se rugă, ești la țari, smare și le bagate sa ma se odhas milion, da, meti, scot, da, mă gide bulgare, reforme, ca horțele surul, ze da temse, nici nu l-am dat, ești mare, da, ce ești biuceț, scot, nu, am recomandația să hau prost, perspectiva, ți-i direct cu atât, ce ești cu atât. Ერთი თქო ასევე არის თქო პროგრამული ბიუჯეტზე გვაქ შენიშვნა და ის წლებია გვაქვს და იგი აუდიტის დასმას კითხულობდი და მათაც აქვს რომ ჩვენ გვაქვს ტექნიკურად პროგრამულად გადაწყობილი ბიუჯეტი 9 თავი აქვს და რაღაცა დანართები და ასე შემდეგ მაგრამ მიდგომა ხა გამონაკლისების გარდა სულისკვეთება არ არის რომ რაღაც პროგრამული ბიუჯეტი გვაქვს და ამას ხარჯავთ ფულს უბრალოდ სწორედ იმიტომ ხო რომ მოქალაქემ დაინახოს დონორებთან და ვიღაცებთან ჩაგვეთვალოს რომ აი სწორად ვაკეთებ პროგრამულ ბიუჯეტს რაღაცა ხო ესე გვაქვს ამიტომ ეს გაწერილი თორე ის რომ ხა მიზნის მიღწევაზე კონდეს წორება ფულის ხარჯავს ეს არ არის ну შეიძლება იყოს კაპიტალური პროექტების ნაწილში იმიტომ რომ იქ რაღაცა თქვა თუ 10 მილიონი დოლარი და ამდენი კილომეტრი გზა უნდა დააგონ რაღაცა მარტივია ხო შეიძლება მიზანია რაღაცა ამდენი მაგრამ სადაც უფრო შინაარსობრივი პროგრამებია თქვა ჯანდაცვაში განათლებაში და ასე შემდეგ სადაც უბრალოდ მდგომარეობა უნდა გაუჯობეს თეს ამ ფულის დახარჯვის შემდეგ იქ ძალიან ცუდი მდგომარეობა და წლები ეს არ იცვლება თავიდან ეზო პროგრამა თავიდანვე არ უწერია თქვა მიზნად რომ მდგომარეობის გამოჯობისება მიზანი. ანუ ეს არის მე ვეძახი რაღაც საბჭოთა კავშირის რაღაც მოდელი, უბრალოდ ფულია და გეგმა უნდა შესრულდეს და დაიხარჯოს. და ალბათ ამიტომაც შემდგომში, რასაც ვამბობთ ხოლმე რომ რატომ არ იზომება თქვა ამ პროგრამების ესე ვთქვათ ეფექტიანობა და შემდგომ რატომ არ ედება ეს საფუძვლად ესე ვთქვათ შემდეგი წლის ბიუჯეტს ალბათ ეს არის რაღაცნაირად ესე თანდაყოლილი აი მაგალითად რა ვიღოთ მასწავლებლებს ზუდიან 500 დაახლოებში ზოგ მასწავლებელს შეიძლება დიდ ნაწილს გაეზარდოთ 500 ლარი თქო ნუ პირობა თუ სრული დატვირთვით აქვს ნუ თვე კვირაში რაღაც საათებზე მე გითხოვოთ ხო კი ბატონო მასწავლებლებს დაბალი ხელფასი უნდა გაეზარდოთ მაგრამ თქვათ ამის თავი მიზანი უნდა იყოს რომ ამის შედეგად სკოლაში სწავლების ხარჯი უნდა ამახლდეს და ეს რაღაც გაზომვადი უნდა იყოს ეგრაცა 10 ჯერ მეტი მეცოთ 20 ჯერ მეტი მაგრამ სწავლის ხარჯი უნდა მოხდეს ამას ხო და ეს რაღაცა პირობა უნდა დაგვიდოს თავრობა მე გავზდი ხელფასებს გავზდი სკოლების დაფინანსებას და ამ სკოლებში იქნება სამაგიეროდ უკეთესი მდგომარეობა ხო ეს ამ უბრალოდ მაგალითად რომ მოვიყოროთ და ბოლოს მინდა გკითხოთ აი როგორ ფიქრობთ ამ ბიუჯეტში აი სად ხედავს მოქალაქე ვთქვათ საკუთარ თავს ხომ აი აუდიტის სამსახურის ერთ-ერთი მიგნება იყო ესეთი რომ საშუალოვადიან პერიოდში უფრო მეტად ხედავთ რომ აი სოციალური მიმართულებებით მიდის ხარჯები და არა ვთქვათ კაპიტალური ხარჯები ვთქვათ კაპიტალური პროექტების ხარჯების მიმართულებით ეს ავტომატურად გულისხმობს იმას რომ ესე ვთქვათ მოქალაქე ხედავს საკუთარ თავს ამ ბიუჯეტში. კი, ანუ ხო ეგ არის, ანუ იზრდება მცირედით კაპიტალური ხარჯები და ძალიან მნიშვნელოვნად ის რას დამატებითი ფული შევოდის ბიუჯეტში ინფლაციის და ეკონომიკური ზრდის გამო, ძირითადად მის სოციალურ ხარჯებში, მას ხელფასებში და ხარჯებში, ასევე ადმინისტრაციული მას მინიმუმ 10% ეძებათ ხელფასები და მაგრამ ამას ვერ ვიტყვი რომ მაინდა მაინც წელს დაიწყეს, ისე რომ საქართველოს ცდება მოვიდეს და მოვიდა დაიწყოს სოციალურმა ხარჯებმა ფაც ზრდა ხო ესეც იყო ნუ ხა გასაგებია საარჩევნო წლებში უფრო მეტად მოინდომონდა მესამე წარდგენა დარჩა კიდე ბიუჯეტის და არ არის რაღაც გამორიცხული კიდე და ამატონ ან გაისათმე და ზაფხულში კიდე ცვლილება შეიტანო და ფული თუ ექნება კიდე ვიღაცებს თანხები გაუზარდონ გასაგებია რომ ამაზეც არის ხა ორიენტირებული და რა ალბათ მოქალაქე იმაზე თუ
pensie este bună, helpasie este bună, socialul da chmare bă, izrde bă, pirul i-am dorit, dar au salvat cu tauri stos. Ii baton, madluba, didi madluba, rom, ca uite ce am tânjit, beso, n-am ceva de stânjit, ce va jamet, ca de ce mă didi madluba, mas.